ლუქსიუმი არის პროექტი, რომელიც მსოფლიოს შეძრავს და შეძრავს ძალიან ძლიერად, იმიტომ რომ ხალხი ელოდება 21 საუკუნის ფინანსებს, ხალხი ელოდება 100%-იან დაცულობას, როგორც უნდა იყოს 100%-იან არასდროს, 99%-იან დაცულობას, როგორც უნდა იყოს ფინანსური სისტემა 21 საუკუნეში. ჩვენი მიზანი, რომ ეს პლატფორმა შევთავაზოთ მსოფლიოს. იმიტომ რომ ხალხი დაიღალა, მსოფლიო დაიღალა რუტინული საქმით და მდიდრების მომსახურებით. დავიღალეთ. ისინი ცხოვრობენ ჩვენ ხარჯზე და ჩვენ ამ ერთ ცხოვრებას ვატარებთ აი ამ რუტინაში და ცხოვრება გარბის, მეგობრებო. რამოდენიმე დღის წინ რამის ცრემლი ჩამომივიდა, რატომღაც გამახსენდა, არ ვიცი. მილიონ საქმეს ვაკეთებ, მაგრამ რატომღაც გამახსენდა, რომ ვიყავი 4 წლის თუ რაღაც ბაღში რომ დადიხართ მაგ ასაკის და ბაღში როგორ სრიალებდი აი იმ თბილისში ის ბაღი ზუსტად აი ფერებში მახსოვს ყველაფერი. წლები ძალიან მალე გადის, მეგობრებო. წლები გადის ძალიან მალე და ჩვენი ცხოვრება ჩვენ არ ვიცით რა ხდება, მეგობრებო, სიკვდილის შემდეგ. არავინ არ ვიცით და ღმერთმა მოგცეს ესეთი უნიკალური ცხოვრება, მეგობრებო, შეხედეთ. უნიკალური ცხოვრება გვაქვს და ვერ ვიყენებთ ამას. ვერ ვიყენებთ, იმიტომ რომ ხალხი არის გაჭირვებაში, ამას მხოლოდ მდიდრები იყენებენ. შეხედეთ. ეს არის მდიდრების. ეს ვილები არის მდიდრების. ანუ 99% აქ ვერ დარჩება. რატომ? როდესაც ჩვენ შეგვიძლია უკეთესები ვიყოთ ვიდრე შვეიცარია. შვეიცარიას არანაირი ბუნებრივი რესურსი არ გააჩინა, მეგობრებო, სამჯერ პატარა თან ჩვენზე. ასე რომ საქართველოს აქვს უზარმაზარი პოტენციალი. არც ერთ ქვეყანას, ჩვენის თანაზომის ქვეყანას არ აქვს ესეთი პოტენციალი, როგორც ჩვენ. ასე რომ ვიწყებთ ლუქსიუმით, ლუქსიუმს სჭირდება გაბუსტვა, ლუქსიუმს სჭირდება ბევრი ადამიანის შემოერთება, რომ ჩვენ უფრო მყარი სტარტი გქონდეს, სანამ დაუბრუნდებით შვეიცარიაში და სანამ გავალთ დიდ ინვესტორებზე, იმიტომ რომ დიდ ინვესტორები ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ გლობალზე სწრაფად გავარდეს ლუქსიუმი.